ვანდალიზმის ფაქტი დააფიქსირეს ბათუმის დელფინარიუმის მიმდებარე ტერიტორიაზე დაცვის თანამშრომლებმა გამთენიისას 5-დან 6-ის ნახვარამდე. ნური გელის ტბის მიმდებარედ არსებულ პარკში უცნობმა პიროვნებამ კარათების ბოძები დაამტვრია. სულ დამტვრულია 12 ბოძი. დაცვის თანამშრომლები აცხადებენ, რომ მათი გამოჩენისთანავე პირი მიიმალა. დელფინარიუმის დაცვის უფროსის განმარტებით მსგავსი ფაქტი ბოლო რამდენიმე წელია არ დაფიქსირებულა. ლევან ზოიძის თქმით, მომხდარის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება 177 მუხლით მიმდინარეობს. ხუთიდან ექვსის ნახევრამდე დაცვის სამსახურის თანამშრომელმა ჩვენმა პარკის შეამჩნია, რომ ერთი ადამიანი, ნუ ახლა ზუსტად არ ვიცით წლოვანობა, აი ამ პატარა განათებებს ამტრევდა ხელით, ფეხით და როდესაც აატეხა განგაში ხელის გადამცემი რაციით, უკვე გაიქცა აი ჰაიდარაბაშიძის ქუჩა თუ ხიმშიაშვილის ყოფილი მახარაძის ქუჩით გაიქცა და არის 12 ერთეული დამტრეული პატარა განათებები აი პარკის. თვითონ ხედავთ და თავის პოლიციას შევატყობინეთ, არის რეაგირება ჯერჯერობით, არის მიმდინარეობს გამოძიება.